და ქალბატონთან ზუსტად ის აქცენტები გააკეთა, რაც ჩვენ გვინდოდა, რომ უფრო მეტად საზოგადოებას არა მარტო როგორც ჩვენი ბაღის წარმომადგენლებისგან მოესმინა, არამედ ქალბატონი თამარისგან, როგორც ნეიროფსიქოლოგისგან და კომპეტენტური ადამიანისგან. ჩვენთან ბაღში არის უნიკალური შეთავაზება, სადაც ჩვილობიდან ჯაჭვური რეაქცია გვაქვს, ასე ვეძახით, ჯაჭვურად გადადის. ჯერ ჩვილი და მშობელი, შემდეგ მშობლის და ბავშვის სტუდიური გაკვეთილები გვაქვს, სადაც მშობლებს ვუხსნით, რამდენად როლური მაგალითები არიან ბავშვებისთვის, რომ ბავშვთან ერთად მოვიდნენ. ზოგს ფოთვა აქვს, მართლა სეპარირება უჭირს ბავშვის, რომ ბავშვი მარტო დატოვოს შემდეგ ბაღში, ან ამბობს, რომ აი სავარაუდოდ ეს გაუჭირდება, არ გამოუვა. ანუ შესაბამისად, ჩვენ ნაცვლად ვთავაზობთ მათივე ჩართულობით, რომ მშობელმა შეძლოს ბავშვთან ერთად მიიღოს მონაწილეობა. ასწავლოს როლური მაგალითით, მისივე მაგალითით, ჩვილობაში ინფორმაციას ვაწვით, როგორი სენსორული თამაშებია, მაგალითად ძალიან კარგი, სამომავლოდ მერე სახში როგორი ტიპის თამაშები გააკეთონ, ცოცვას როგორ შეუწყონ ხელი, შემდეგ მობღაუჭებას როგორ შეუწყონ ხელი, რომ ბავშვმა მერე მარტივად აიდგას ფეხი და გადავიდეს სხვა ეტაპზე განვითარების. ამიტომ კიდევ ერთხელ უფრო დავწმუნდი, რომ ამ ყველაფრის ხმამაღლა უფრო აქცენტების გაკეთება და ლაპარაკი საჭიროა, რადგანაც საზოგადოებას მართლა ძალიან უჭირს ამ ინფორმაციის მიღება.